მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც თქვენთვის უნდა გაიშალოს აი ეს ტარო. ასეთ თემაზე, რა განვითარება ექნება ჩაფიქრებულ სიტუაციას, ჩაფიქრებულ ამბავს, რაც უნდა მოხდეს, რაც გინდათ რომ მოხდეს, რა განვითარება ექნება და როგორ ხედავს აი ეხლა ამ სიტუაციას, თქვენ როგორ ხედავთ აი ამ სიტუაციაში და ასე შემდეგ. Am temaze, da საერთოდ ერთი da იგივე temaze, შეიძლება ბევრი ვიდეო ჩავწერო. Მაგრამ ეს ვიდეოები განსხვავდება ერთმანეთისგან რითი? Ინფორმაციულობით, რა თქმა უნდა. Ამიტომ ყველა კი არ ამბობენ, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. Ჩემს არხზე, აი ამ სათაურით, შეიძლება ცოტა სიტყვები იყოს გადაადგილებული. Რომელსაც მონახავთ თქვენ, აი ეს იქნება თქვენი. Დიდი ალბათობით. Თუმცა 100%-იან გარანტიას ვერ გაძლევთ, რამდენადაც ეს არის საჯარო კაშლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება ისეთი ინფორმაცია გაჟღერდეს, რაც რაღაც მომენტში ძალიან დაგეხმარებათ, როგორც გამაფრთხილებელი, როგორც წინდახედულობისთვის, აი ასე. Თუმცა ამ ყველაფერზე ჩვენშივია პასუხები, როგორ მოვიქცეთ, რანაირად მოვიქცეთ. Da, ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ვინც მისმენთ, ეხლა ყველას აინტერესებს აი ის პასუხი, რაც არის უკვე თქვენშივე, ხო? Თუ დაადასტურებს ტარო. Აი ესე. ზოგი შემთხვევაში არ დაადასტურებს, ზოგი შემთხვევაში საერთოდ შეიძლება ყირაზე დადგეს ეს ინფორმაცია, ან ზოგს პირიქით შეიძლება დაუდასტუროს კიდევაც. Ნახოთ, როგორ ხედავს თქვენ ჩაფიქრებული სიტუაციის განვითარებას. Ამოვარდა ეს. Strapat ამოვარდა ეს. Situația რომელიც საჭიროებს, ასე ვთქვათ, კურნალობას, განკურნებას, სწორი გზა არ ჩანს აქ. Ეს არის აცდენილი გზიდან, რაღაცა ამოვარდნილი. Საჭიროებს განკურნებას, პოზიტივს, მეტ პოზიტიურ და ბედნიერ სიყვარულის ენერგიები. Სიყვარულის ენერგიებს საჭიროებს აი ეს სიტუაცია, ნახეთ. Სასამართლო. Ზეციური სასამართლო. Როცა ადამიანი არის ისეთ სიტუაციაში, როცა გამოუვალი სიტუაცია და აი გონია რომ რაღაცა ჭაობშია ჩაფლული და იქიდან უნდა ამოსვლა. Არის პერსპექტივა რომ ამოხვიდეთ. Ნახოთ, პერსპექტივები. პერსპექტივები თქვენი ჭაობიდან ამოსვლის. Ანუ თქვენი აი მჩიხიდან გამოსვლის, რასაც თქვენ ფიქრობთ. Ნახოთ, აბა შევხედოთ. Მაგალითად, უახლოვესი ორი თვე, ფაქტიურად წლის ბოლო ახლოვდება. Ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის. ყოველთვის იქნება აქტუალური, როცა მნახველი ნახავს მას. Მოდით ორ თვეში როგორ ხედავს ამ სიტუაციის განვითარებას. ორ თვეში ისევ ხედავთ გაურკვევლობაში. Თქვენ ადვილად ვერ ნახულობთ გზას. ემოციები და ინტუიცია ცოტა არ იყოს ჩაკეტილი გაქვთ. Დაბა ვნახოთ შემდეგ დამხმარე ძალები თქვენთვის. დამხმარე ძალები. Და არაყოვნებს დამხმარე ძალები, რამდენადაც როცა განსაცდელში ვიმყოფებით, ჩვენ გონია რომ ყველა კარები ჩაკეტილია, მაგრამ ასე არ ხდება. Სამყარო ყველა კარს არასოდეს არ კეტავს. Ყოველთვის ტოვებს ერთ კარს, რომ თქვენ გადარჩეთ. Აი ეს არის სიტუაცია, როცა ის ერთი კარი გამოჩნდება. Ხსნა თქვენი ამ სიტუაციიდან. Ხოლო კონკრეტულად სიტუაციას, ესე იგი სიტუაციას ასე ხედავს და ნახოთ ამ სიტუაციას. Არა, ერთი წამით მოვიფიქრებ შეკითხვას. Რამდენად თქვენი სურვილი იყო რომ ამ სიტუაციაში ჩავარდნილიყავით, აბა ნახოთ თქვენი სურვილის რამდენად იყო ეს თქვენი სურვილი რომ ამ სიტუაციაში ჩავარდნილიყავით, აბა თქვენი ასე ვთქვათ, თქვენი სურვილი თუ სხვების დამსახურებით, აბა სხვების დამსახურებით მოხვდით ამ სიტუაციაში თუ თქვენივე სურვილით, შევხედოთ. აქეთკენ თქვენი სურვილი იყოს. აქეთკენ სხვების ასე დახმარებით, ესე ვთქვათ. თქვენი სურვილით ხართ ამ სიტუაციაში ჩავარდნილი.
და აქვე მაინტერესებს, კი ბატონო, თქვენი სურვილით და ის ადამიანები მაინტერესებს, ვინც ისარგებლა ამ თქვენი სურვილით. Პიროვნება. Პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა, როგორც აი ეს თაყვანისმცემელი დაიწყო ყველაფერი თავიდან, ფლირტით, საჩუქრით, ნუ რაღაცა სასიამოვნო ურთიერთობით და ასე შემდეგ. Მოკლედ თქვენი სურვილით ჩავარდით ამ სიტუაციაში. აბა ვნახოთ სხვების ჩართულობა. სხვების ჩართულობა ვიღაცა გეწინააღმდეგებოდათ. მაგრამ რა, ვერაფერი ვერ გააწყო. ვნახოთ აბა ეს ადამიანი, ამ ადამიანს რა ადგილი უჭირავს თქვენ ცხოვრებაში. მამაკაცია. ფაქტიურად ეს ადამიანი თქვენ მოკალით სულიერად. Თქვენი არჩევანის გამო, აი თქვენი სურვილით რომ აღმოჩნდით ამ სიტუაციაში, ეს ადამიანი სულიერად მოაკვდინეთ. გაანადგურეთ ეს ადამიანი. Ანუ მე ჩემი დასკვნით ასე ვფიქრობ, ასე ვკითხულობ ამ ინფორმაციას, რომ თქვენ ცხოვრებაში ორი მამაკაცი იყო უბრალოდ. ერთს, რომელსაც მართლა გულით უყვარდით, აბა ვნახოთ აი ამის გრძნობები, რომელიც რომელმაც ძალიან განიცადა თქვენი არჩევანი. აი აქ ჩანს ესეთი კვერთხების ხუთიანი ამოვიდა. ამ პიროვნებასთან რაღაცა ვერ მოდიოდით, რაღაცა ვერ იყავით, ერთ გზაზე ვერ გაიარეთ. და შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო რაღაცა ცალმხრივი სიყვარული. Ან შეიძლება სიყვარულიც არა, მაგრამ უბრალოდ ეს ადამიანი ცდილობდა თქვენს გადარჩენას, აი ეს. მაგრამ თქვენ მაინც გაიწიეთ აი ამ სიტუაციისკენ, რომელმაც მიგიყვანათ აი აქამდე. აი აქამდე მიგიყვანათ. მოდით ვნახოთ, რა მოგიტანათ კიდევ აი ამან, როგორი ენერგიით შემოვიდა ეს მოფლირტავი ადამიანი, როგორი ენერგიით შემოვიდა თქვენს ცხოვრებაში, ვნახოთ. აქ ამოდის ექვსიანის მონეტები. თავიდან შემოვიდა თითქოს დასახმარებლად. ძალიან ისეთი მაცდური ენერგიებით, თითქოს რაღაცა მომენტში შეიძლება იფიქრეთ კიდევაც, რომ ეს არის ღვთის საჩუქარი, ეს არის სამყაროს თანადგომა, რაღაც აი ისე ლამაზად შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ სინამდვილეში რა იყო ეს. აი ასეთნაირად არის შემოკარგებო დემონი, ყოველთვის შენიღბული შემოდის ჩვენ ცხოვრებაში. შეფუთული, ლამაზად, ძალიან ისე, საყვარლად. რა მოიტანა თქვენ ცხოვრებაში აი ამ პიროვნებამ? ამ პიროვნებამ მოიტანა ყოველმხრივ სირთულეები, ყოველმხრივ გართულება. რაც ეს პიროვნება შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, მას მერე გაგირთულდათ როგორც მატერიალური შემოსავლები, სამსახურში, სამუშაოზე და ასევე ყველაფერი, აი აბსოლუტურად ყველაფერი. ათიანის კვერთხები ჩანს, აკეთებთ ყველაფერს, მაგრამ არაფერი არ ჩანს და პირიქით, იმდენად დიდი ძალის ხმება, რომ რაღაცას რო აკეთებ თქვენი სურვილი რომ არის. შეიძლება რაღაც ფეხი გადაგცდეთ, რაღაც აი ისეთ წინდა უხედავად, გაუცნობიერებლად აკეთებ ამას ყველაფერს. იმიტომ რომ მთლიანად თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე და აღარ ფიქრობთ სხვა საქმეზე, სხვა საქმე, რომელიც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არ ფიქრობთ რა მოყვება ამას თქვენს ნაბიჯებს და ასე შემდეგ. მაგრამ ღმერთი თქვენთან ახლოს არის. სწორედ აი ამ დროს, როცა თქვენ გიჭირთ, როცა თქვენ განცდებში ხართ, როცა თქვენ ფიქრობთ, რომ აი ჭაობში ვარ. სინამდვილეში სამყარო გაგვირდებათ ძალიან ძალიან ღრმად, საფუძვლიანად. აბა რას ფიქრობს ეს ადამიანი? აბა რას ფიქრობს ეს ადამიანი, რომელიც ჩემი შექმნილია ამ დედამიწაზე, როგორ ცდილობს საკუთარი თავის გადარჩენას? გაგვირდებათ სამყარო, გაგვირდებათ უფალი, ხო? და ამ დროს თქვენ რას აკეთებთ? თქვენ ამპულოარში ხართ, ასე ვთქვათ, და ნაბიჯებს გავთ და გინდათ რომ გაიტანოთ რაღაცა თქვენი და ასე შემდეგ. ვნახოთ რამდენად, აბა რამდენად სადაღმოჩნდებით, აბა სადაღმოჩნდებით თქვენ, მაგალითად, რა ვთქვათ ახლა, მომავალ წელს, მაგალითად, სათქედავთ. ტარო, სათქედავთ მომავალ წელს. მომავალ წელს ხედავთ თქვენ ასეთნაირად, რვიანის კვერთხები ჩანს. რვიანის კვერთხები, ანუ შანსი გიჩნდებათ, გესმით? აი კიდევ ერთი შანსის უფლებას გაძლევთ სამყარო, რომ თქვენ მოქვიდეთ აზრზე. ეს არის რვიანის კვერთხები, რომელიც აი
თქვენთვის როცა გაგიკვირდებათ საიდან სადო რაღაცა ისეთი წარმატების და ბედნიერების შანსი გამოჩნდება. როგორც ღვთის საჩუქარი. Aba როგორ გამოიყენებთ ნახოთ, როგორ გამოიყენებთ და როგორ უნდა გამოიყენოთ სინამდვილეში. Როგორ გამოიყენებთ თქვენ? Როგორ გამოიყენებთ თქვენ? თქვენ ამ შანსს, ეს არის პირად საკითხებთან დაკავშირებული შანსი. Ო თქვენს თქვენკენ მოდის ადამიანი რაღაც ემოციებით, სიყვარულით. Თქვენსკენ მოდის ადამიანი რაღაც ემოციებით, ძალიან ისე მიზანდასახული, რაღაც კაფიო ნაბიჯებით და იცით როგორ ცოტა იყოს ინსტინქტურათაც, ინსტინქტურად მოქმედებს. Მოაბიჯებს, იმიტომ რომ მას მოსწონხართ. Vnachot rasmogitante este tkven ai am urtiertoba. Și rasmogitante sunt urtiertoba. Samartleonul zargani am uitat itkos. Quella peri. Cesirgis mihedvit midis. Ak samartleonul zargani tkven geobnebat rum ragațaze unde da picrtet. Რომ ადამიანები არ არიან ისეთი გახსნილები როგორც თქვენ გონიათ. Ეს თქვენ ხართ ესეთი, რომელსაც გონიათ სხვები, რომ აი რაც არიან ეს არიან, არა ჩემოკარგებო. Ზოგი არის მგლის ქურქში გახვეული ცხვარი. Ზოგი კი არა, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ფიქრობს საკუთარი თავის ცხოვრების გაუმჯობესებაზე, საკუთარი თავის სიამოვნებაზე და ასე შემდეგ. Ak chans urtiertoba, sadats mamakatsi upro tavis tavze fikrobs, chans didi grznobebi, didi emotsiebi da gaptkhilebt tken samartlianobis arkani. Gaptkhilebt tken rom pirovneba romet chemodis tken chkhovrebashi, es aris ltolva. Ltolva, ase vtkvat, hormonebi amozdravebs mas, akhalgazrduli hormonebi. Nu sheileba asakshits iqos, magram qolaperi mains twinidan imarteba, kho? Da, unda iqot ptkhilat. Vnakhot ekhla me mainteresebs am chekhidan gamotsla. Tkveni chanafikris ganvitareba. Situatsiis ganvitareba. Rogor khedav situatsiis ganvitarebas. Ak upro amovida, ra itsit ekhlandeli situatsia, rashits imqopebit, kho? Rashits imqopebit da ekhla me mainteresebs am situatsidan gamotsla da ამ სიტუაციის განვითარება. ესე იგი, ჩანს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ ამ სიტუაციის განვითარება. 1 2 3 1 2 და 3, ხო? აი ახლა მოახდინეთ თქვენ კონცენტრირება ამ სამ არგანზე. Visat sragak tchap chanapikri, visat sragindat rom, asrude, shesrude, sagaze ganvitareba kondes, iseti rogorc tken gindat, chai pikret, da vnakhot aba tkentvis ra informatsia aks. Vnakhot ra ganvitareba ekneba am situatsias ekneba magari ganvitareba. Umagresi tken khart tsentrshi, rogorc magi. Როგორც ჯადოქარი, რომელიც მართავს ამ სიტუაციას. Მაგი და ვერხოვნაა ჟრიცა. Ეს არის ქურუმი ქალი, გამახსენდა. ქურუმი ქალი, რომელიც ინტუიციურად არის, ინტუიციით არის დაჯილდოვებული. მასში არის ორი ენერგია, შავი და თეთრი ენერგიები. Ამ ენერგიებს მშვენივრად კარგად იყენებს ეს პიროვნება. Ai ყოველდღიურად, იცით, ურთიერთობებში, სიტუაციებში. Ეს არის ბრძენი ქალი, რომელიც არის სწავლობს სულ, იცით, სწავლობს, სწავლაშია სულ. Სულ აკვირდება სიტუაციებს, სულ აკვირდება პროცესებს და იღრმავებს ცოდნას. Და აქვს ამავე დროს მენტალური, ინტუიციური რაღაცა ხედვა. Რას ხედავს აი ეს ადამიანი? Სავარაუდოდ ეს ხართ თქვენ. Რომელიც ძლიერდებით, ხო? Და ნახეთ, ამოდიხართ როგორც მაგი, ჯადოქარი. Ეს ორი არკანი ერთმანეთის გვერდით, აი არ ვიცი, სასწაულის ძლიერია თქვენთვის. Და თქვენ ნახეთ, გადიხართ წარმატების გზაზე. ამოვიდა აქ მე-19 არკანი, და თქვენ გადიხართ წარმატების გზაზე.
Minda gachvenot es sami argali. Ai ase chans. Nakhet. Tkven gazlierebuli. Zalien ragats iset tsodnas phlobt. Sheileba Sheileba rame magias. Magram ar gvinda modit, nu vaxserebt magia da jado chven ar gvinda. Upro bunebrivat magiaz da jadots aris chvenshi. Ჩვენი გონება, ჩვენი აზროვნება, რაც სასწაულმა ბუნებამ სამყარომ ჩაგვიდო, ამაზე ძლიერი მაგია და ჯადო არსებობს ხალხო. ჩვენს ლოცვის ძალას აქვს იმხელა ენერგია, რომ დედამიწის პლანეტა დედამიწის მეორე მხარეს მოქმედებს ადამიანზე. ამაზე მეტი რა გინდათ? Რომელი მაგია და ჯადო შეედრება ამას? ჩვენს ბუნებრივ უნარებს. Თავარია ეს გამოვიყენოთ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყველა სიტუაციაში. Როცა არ გიმართლებთ, ხო? Ღმერთ შევედრეთ, ელაპარაკეთ, ესაუბრეთ. ესაუბრეთ, ნუ იკეტებით. ესაუბრეთ ღმერთს, ესაუბრეთ სამყაროს. Რატომ ხდება ეს ყველაფერი? Რატო არის ესე? Რატომ ხართ ამ სიტუაციაში? Ყველაფერი ილაპარაკეთ, გამოსთქვით, გამოიტანეთ გარეთ, გამოიტანეთ, განთავისუფლდით. Მოკლედ, აი ასეთი სიტუაცია, ასეთი სამი არკანი ამოვიდა თქვენი გაძლიერების სასწაულად ხართ გაძლიერებული მომავალში და თქვენ გადიხართ ფონს. Ასე ვთქვათ, ფონს და გადიხართ აი მიზანზე, მიზნის ასრულებაზე ფაქტიურად, აი ესე პირისპირ უყურებთ თქვენს მიზანს. Უფრო ზუსტი, უფრო ვრცელი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ დამირეკოთ, გავშალოთ ტარო თქვენთვის. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, სადაც უფრო მოგეხერხებათ. Რომელიც გაქვთ მობილურებში. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენი აქტიურებთ, გესმით? Თქვენი აქტიურებთ, აი თქვენ იქნებით ზოგი ადამიანი, აი მაგათაც შეხვედრის დროს, პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Შედვართ ესე, ხო? Და მიჭირავს ხელში ტარო. Და ვეკითხები, რაზე ვსაუბრობთ? Პასუხობს შემკითხველი, რომ ვსმენი ყველაფერზე მინდა რომ გავიგო, ყველაფერზე. დამიკონკრეტოთ მეუბნები. ხო და აი არ ვიცი, ყველაფერზე გაშალეთ და მე თვითონ მოგისმენთ. Ამ ადამიანებისთვის საერთოდ ზოგადად როგორც პატარა განცხადებას ისე გეტყვით რომ ტარო მასე არ მუშაობს. Ჩვენ მე ტარო და თქვენ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს უნდა ვიყოთ თანამშრომლობაში. თქვენ უნდა ჩაერთოთ აი ამ თამაში. ეს არის თამაში, ტრანსცენდენტული თამაში. თქვენზეა ბევრი რამ დამოკიდებული. თქვენ მართავთ აი ამ პროცესს. Თქვენს გარეშე მე რა ვილაპარაკო, მე ვანგაკი არ ვარ. Თქვენ უნდა მიიღოთ ინფორმაცია ტაროსგან. ტაროსგან უნდა მიიღოთ ინფორმაცია. Ასე რომ შემოკარგებო პერსონალურად ტაროს გაშლის წინ მოამზადეთ, გთხოვთ, კითხვარი, რაზე უნდა ვისაუბროთ. Თქვენ ეს შეკითხვები უნდა დასვათ ტაროსთან. Და თქვენ მიიღებთ პასუხს. Ვისაც არ გაწყობთ ესეთი რა ქვია იმას პერსონალურად ტაროს გაშლა, მაშინ შეიძინეთ ტარო და თქვენ თვითონ გაშალეთ. გაშალეთ თქვენ თვითონ. Მაგრამ თუ გინდათ რომ აი ესეთნაირად ონლაინში ვიდეო ზარის საშუალებით მოხდეს ეს პერსონალურად ტაროს გაშლა, ჩემი დახმარებით მე ვიქნები უშუალოდ, აი როგორც შუამავალი ვარ მე თქვენსა და ტაროს შორის. Თქვენი შეკითხვა უნდა გადავცე ტაროს, გესმით? ტაროს უნდა გადავცე. Აი ძალიან კარგად, თქვენს თვალწინ აი ასე ავჩეხავ. Ავჩეხავთ ან ვისმენ თქვენ შეკითხვას და შემდეგ ვაჩერებ, როცა ჩავთვლი საჭიროთ, როცა რაღაცნაირად გული მეტყვის რომ აი ინტუიციაც რომ ეხლა უნდა გაჩერდე, ხო? გავჩერდები. გავჩერდები და ამოვიღებ კარტს. Ამოვიღებ კარტს თქვენთვის და ასეთნაირად ეს იქნება პასუხი. გესმით? აი ასეთნაირად ხდება ტაროს გაშლა პერსონალურად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ თითოეული თქვენი მადლიერება, არის ძალიან ძვირფასი.
ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ და ყველაფერი ისე ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.